მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა გაგახარებთ სულ მალე. ახლო მომავალში, მაქსიმუმ ერთი თვის განმავლობაში ვნახოთ, აბა რა გაგახარებთ, რა მოვლენები, რა სიტუაციები, ენერგიები, რა გაგახარებთ. გაგახარებთ პირველ რიგში ის, რომ თქვენი ინტუიცია გაძლიერდება. დიახ, რამდენად უცნაურადაც არ უნდა ჟღერდეს ეს. თუ მე მიყურებენ ჩემი კოლეგები, პრინციპში თქვენთვის ისედაც გასაგები არის, რომ თქვენი ინტუიცია გაძლიერდება, სულიერი განვითარების რაღაც ახალ ეტაპზე გადახვალთ. შეძლებთ, რომ მეტად ყური დაუგდოთ ენერგიებს, ხო? ხოლო რაც შეეხება ადამიანებს, რომლებიც არ არიან ჩემი კოლეგები, დიახ, თქვენი ინტუიციაც გაძლიერდება აუცილებლად. ასევე აქ რატომღაც ვხედავ ასეთ სიუჟეტს, სადაც თქვენ გექნებათ იმის საშუალება, რომ ბუნებაში წახვიდეთ და თითქოს ამ ბუნებით ტკბობა იქნება თქვენთვის ძალიან სასიამოვნო, იმდენად სასიამოვნო, როგორც თქვენ საერთოდ ვერ წარმოიდგენთ და ვერ ელოდებით. თითქოს შეძლებთ, რომ მართლაც რომ ყური დაუგდოთ მაქსიმალურად სამყაროს, სამყაროისეულ ენერგიებს, სტიქიებს, ბუნებას. ასევე ძალიან ბევრ თქვენგანს გაახარებს ის, რომ იქნება თქვენს წარსულთან სასიამოვნო შეხვედრა. ეს არის მაგალითად ბავშვობის ადგილას წასვლა, ბავშვობის ამხანაგის მონახულება. მოკლედ რომ ითქვას, ძალიან სასიამოვნო ენერგიები მოდის.